საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის გადაწყვეტილებას დავით ზილფიმიანის სასამართლოში გაასაჩივრებს. სტრეო პლუსის ხელმძღვანელი ამ საქმეს ევროსასამართლომდე მიტანას აპირებს. ის ამბობს, რომ სიგნალიზე ლიცენზია აქვს ზილფიმიანის განცხადებით, უკანონოა ის ჯარიმაც, რომელიც მას დააკისრეს. კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ კომპანია სტრეო პლუსი მეცხრე არხისთვის საეთერო სიხშირის გავრცელების გამო 5000 ლარი დააჯარიმა. აბსოლუტურად უკანონოა და ამას გავასაჩივრებთ. ყველაფერს, ყველა მათ ნაბიჯს გავასაჩივრებთ. პირველ ინსტანციაშიც, მეორე ინსტანციაშიც, აუცილებლად გავიტან სტრასბურგში, ჩვენ აუცილებლად, იმიტომ რომ არ შეიძლება, რომ სიმართლემ არ იზეიმოს.